საქართველოს რუსეთს მოუწოდებს სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებას შეასრულოს. საუბარია რუსეთიდან გამოძევების გამო 1500 ეთნიკური ქართველისათვის კომპენსაციის გადახდაზე. თანხის ოდენობა დიდი პალატის გადაწყვეტილებით 10 მილიონი ევროა. Რუსეთის პასუხისგებლობასა და ევროპული სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილების შეუსრულებლობაზე ქართული დელეგაციის წევრმა სოფო კილაძემაც ისაუბრა. Ჩვენ გვქონდა ძალიან მწვავე პროტესტი იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს რეპორტში საქართველოს საქმე, კერძოდ ეს არის საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ, რომლის ძირითადი მიმართულება ეს არის, რა თქმა უნდა, გამოდეპორტებული ქართველების საქმე. საქართველოს სასარგებლოდ რუსეთმა უნდა გადაიხადოს 10 მილიონი ევრო. Და ეს საქმე, როგორც რეპორტერმაც თქვა, აუცილებლად მოხდება ამ რეპორტში. Ამან გარეშე და ასევე მოხდება რეზოლუციაში.